როდესაც ისტორია სპირალურად ვითარდება. ხშირად ანალიტიკური და შეფასებითი შენიშვნებით ამბობენ, რომ ისტორია როგორც წესი ფარსად მეორდება. როდესაც ის მეორდება, ამას შეიძლება სხვადასხვა გზით შეხედო. მიმდინარე სიტუაცია უკიდურესად სერიოზულია და ფარსი არ არის. რადგან მიუხედავად იმისა, რომ ყველა გარეგანი ნიშანი ფარსის არსებობს და ისინი ნამდვილად არსებობს, ჯერა ბევრმა იცის, რომ იმის შედეგები, რასაც ჩვენი ამერიკელი კოლეგები ამ კონკრეტულ შემთხვევაში ისრაელელებთან ერთად აკეთებენ, ძალიან სერიოზულია. და ეს მსოფლიოზე კიდევ ძალიან დიდხანს აისახება ამიერიდან. ერთი კითხვა დიდი ხანია მინდა დადისვათ. მითხარით, ისინი საუბრობენ რუსული დიპლომატიური ხელოვნების შესახებ. შეგიძლიათ მითხრათ, დღეს ეს რას ნიშნავს? უნდა იყოს ამაში რაღაც სახის ხელოვნება. დიახ, არსებობს. პირველ რიგში ყველაფერი ჩვენს დოქტრინალურ დოკუმენტებში, თავად საგარეო პოლიტიკის კონცეფციაში წერია. მთავარი ამოცანაა ეროვნული ინტერესების დაცვა, სხვების ინტერესების პატივისცემით და იმ ქვეყნების პატივისცემით, რომლების თანასწორობისა და ურთიერთპატივისცემის საფუძველზე თანამშრომლობისთვის მზად არიან და სწორედ ამ ინტერესებს შორის ბალანსის ძიება, რაც დასავლეთს ასეთ ძალიან აკლია. და განსაკუთრებით ეხლა ჩვენ ვხედავთ, როგორ ღიად აცხადებს ტრამპის ადმინისტრაცია, რომ ისინი არც ერთ საერთაშორისო კანონს არ აღიარებენ. ჩვენ გვაქვს ჩვენი საკუთარი მორალი, გვაქვს ჩვენი საკუთარი ინსტინქტები და სწორედ მათ მიყვებით. ამიტომ ეროვნული ინტერესები, ურთიერთპატივისცემა, გაგება, სურვილი და უნარი, რომ გაიგო შენი პარტნიორის, შენი თანამოსაუბრის ლეგიტიმური მიდგომები და რა თქმა უნდა ასევე პრაგმატიზმი მნიშვნელოვანია. დიპლომატია ისევე როგორც პოლიტიკა, მთელი პოლიტიკა შესაძლებლობების ხელოვნებაა. ყველასთვის საინტერესოა, რომ მოლაპარაკებები დახურულ კარს მიღმა მიმდინარეობს. როგორ ხდება ეს? რაში დგომარეობს ხელოვნება პარტნიორის აზრების ცდომასა და მის გაგებაში, თუ რაიმეს ნებისმიერი რამის გაკეთებაში? გაგიმხელთ ერთ პატარა საიდუმლოს. იცით, ამისთვის ზოგადი წესი არ არსებობს. ხელოვნების არსი რა არის? დიახ, თითოეული მოლაპარაკება ინდივიდუალურია და დიდწილად თუ გადამწყვეტად არა დამოკიდებულია მონაწილეთა პიროვნებებზე. რამდენად გამოცდილი არიან ეს ადამიანები, რამდენად ფლობენ იმ თვისებებს, რომლებსაც ამ შემთხვევაში ვაფასებთ, განსაკუთრებით რუსულ დიპლომატიურ სამსახურში. ენების სრულყოფილი ფლობა, ისტორიისა და იმ ქვეყნების სოდნა, რომლებთანაც მუშაობ და საუბრობ, ასევე მსოფლიოს რეგიონების სოდნა, ამ სიტუაციაში მნიშვნელოვანია. ამერიკელი გადამკვიდველები. როგორც წესი, ეს თვისებები აუცილებელი არაა, ასე ვიტყვი, მათ მოსწონთ. ჩვენ გქონდა დისციპლინა, რომელსაც ეწოდებოდა რეგიონცოდნეობა, როცა ადამიანს ამზადებდნენ დიპლომატიისთვის. იმ ქვეყნის რეგიონის ისტორიისა და კულტურის ღრმა შესწავლით, რომელთანაც ადამიანს მოუწევს ურთიერთობა. დიპლომატიურ სამსახურში ამერიკელებთან ყველაფერი სხვანაირია. შემდეგ ჩვენ შემთხვევაში ადამიანი მუშაობს საზღვარგარეთ, როგორც წესი დაახლოებით 5 წლის განმავლობაში. ეს აძლევს საშუალებას ადაპტირდეს, გაიგოს კონტექსტი და გამოიღოს შედეგები რეკომენდაციებისა და იდეების სახით. ეს შედარებით გრძელი პერიოდია, ხოლო ამერიკელებისთვის 2-3 წელია. და ეგა ადამიანი გადახავთ, შეიძლება ინდონეზიიდან კონგოში წაიყვანონ, შემდეგ გვატემალაში და ასე შემდეგ. ეს მათი ძველი ტრადიცია და დიპლომატიური სამსახურის გამორჩეული თვისებაა. ჩვენ მათ პატივს ვსცემთ, მაგრამ პროდუქტიული მოლაპარაკებებისთვის აუცილებელია თემის სწორად გაგება. განსაკუთრებით მაშინ, როცა საქმე უკავშირდება ისეთ ღრმა პრობლემებს, რომლებსაც ათწლეულების ან საუკუნეების ისტორია აქვთ. მაგალითად, ახლო აღმოსავლეთის საკითხები, ახლო აღმოსავლეთში. უბრალოდ ნაჩქარევი გადაწყვეტილებების მიღება, მაგალითად მე აქ რაღაც შემოგთავაზეთ, მოდით მიიღეთ სანამ გვიან არ არის. ეს არასდროს იმუშავებს. სოფლიოში ახლა ხდება იგივე რაც ადრე და ჩვენ იმავე შაბლონს მიუყვებით, როგორც მაიკლი ამბობს. ჩვენ გამვითარდით და ზოგჯერ ასეთ სიგიჟეს ვხედავთ. თუ ეს ახალია, რაც გაჩნდა. ისტორია სპირალურად ვითარდება. სხვა ასეთ გადამწყვეტ მომენტში თქვა, რომ ისტორია ფარსის სახით მეორდება. როცა ის მეორდება, შეიძლება სხვადასხვა გზით შევხედოთ.
მაგრამ რაც ახლა ხდება სერიოზულია, შორს არის ფარსისგან, რადგან მიუხედავად ყველა გარე ფარსული გამოვლინებისა, რაც ნამდვილად არსებობს, მჯერა რომ ბევრმა ეს ესმის. იმის შედეგები, რასაც ჩვენი ამერიკელი კოლეგები აკეთებენ, ამ შემთხვევაში ისრაელებთან ერთად ძალიან სერიოზულია და ეს შედეგები კიდევ ძალიან დიდხანს გაგრძელდება. და ზოგადად ჩვენ ამას ხედავთ. ეს ჩვენი ისტორიის სპირალურად განმეორებადი ეტაპია. ეს გვაბრუნებს სამყაროში, სადაც არ არსებობდა საერთაშორისო სამართალი, ვერსალის და იალტის სისტემა, ან რამე მსგავსი. სამყარო, სადაც ძალა განსაზღვრავს სამართალს. ძალა არის სიმართლე. ჩვენთვის ღმერთი არა ძალაში, არამედ სიმართლეშია, როგორც ცნობილი ფილმის პერსონაჟმა თქვა. მაგრამ ახლა ნახეთ რა ხდება. შეერთებულმა შტატებმა ოფიციალურად გამოაცხადა, რომ არ იღებენ ბრძანებებს არავისგან, რომ მხოლოდ საკუთარ ინტერესებზე ზრუნავენ. კეთილდღეობა, სწორედ ამას ეხება ეს ყველაფერი. ისინი მზად არიან დაიცვან ეს ნებისმიერი საშუალებით. სახელმწიფო გადატრიალებები, იმ ქვეყნების ლიდერების მკვლელობები, რომლებსაც აქვთ ის ბუნებრივი რესურსები, რაც ამერიკელებს სჭირდებათ, ან გატაცებები, როგორც ეს შემთხვევაა. ვენესუელასა და ირანთან დაკავშირებით ჩვენი ამერიკელი კოლეგები აღარც კი მალავენ, რომ ნამდვილი მიზეზი ნავთობია. მათ აქვთ გლობალურ ენერგეტიკულ ბაზრებზე დომინირების დოქტრინა. აქ არიან ლუკოილი, როსნეფტი, ისინი სანქცირებულნი არიან, ეს უკვე არის ტრამპის ადმინისტრაციის პირველი დიდი სანქციები და არა ბაიდენის მემკვიდრეობა. მათ ევროპა კატეგორიულად მოწყვიტეს. ჩრდილოეთის ნაკადების ნახეთ. ჩრდილოეთის ნაკადების მშენებლობისას ამერიკელები ამტკიცებდნენ, რომ ევროპას მათზე უარი ეთქვა. მაგრამ ეხლა მოხდა ისე, რომ ევროპა ჩრდილოეთის ნაკადების გარეშე დარჩა, ხოლო გერმანია დამცივდა. როგორც სინამდვილეში ყველა ამას ასე ავიკვამს. მაგრამ რა შედეგია? ეხლა უნგრელები და სლოვაკები მთელი ძალებით იბრძვიან, იცავენ თავიანთ ინტერესებს, რომ შეინარჩუნონ იაფი და ხელმისაწვდომი ენერგიის წყაროები, როგორც ეკონომიკის ძრავა. ეუბნებიან, იყიდეთ ორმაგ ფასად, რადგან საჭიროა რუსეთის დასჯა. ეს არ შეესაბამება საერთაშორისო ურთიერთობებს და კოლონიური ეპოქის დაბრუნების მცდელობაა. როდესაც ევროპა, რომელიც ახლა ამის უკან დგას, ცდილობს აიძულოს უნგრეთი, სლოვაკეთი და სხვა განსხვავებული აზრის მქონე ქვეყნები ბრმად დაემორჩილონ ბრიუსელში მყოფ პირებს, რომლებიც არავის აურჩევია, განსხვავებით ლეგიტიმური ეროვნული მთავრობებისგან. ევროპა, რომელმაც 500 წელი მსოფლიო მართა თავის ეპოქაში. კოლონიზაცია მონობის ეპოქაში იყო, ახლა კი ნეოკოლონიზმის დამკვიდრებას ცდილობს. ისევ სხვების ხატზე ცხოვრება და ყველაფრის კარნახი სურს. ეს გადამეტებული ქედმაღლობა, სხვებისადმი უპატივცემულობა, ეს უბრალოდ ბოდიში, მაგრამ ეს თანამედროვე ევროპელი პოლიტიკოსებისგან ივრება, როცა ისინი იწყებენ მორალის გაკვეთილების მოცემას. კარგი და შეერთებული შტატები, შეერთებული. ხარს უჭერდნენ და ახლაც უჭერენ რუსეთის მარგინალიზაციას ევროპის ენერგეტიკულ ბაზრებზე. სერბეთშიც აძევებენ. ეხლა ამერიკელები ბაიდენი თავის სულს შეაქვს, ტრამპმა დაიწყო ამ თავრებს. ეს არის სრულიად ღია, ვია პრეტენზია დომინაციაზე. საბოლოო მიზანია ენერგეტიკული დომინაცია მთელ მსოფლიოში, ყველა რეგიონში. ამიტომ, როცა ამერიკელი კოლეგები გთავაზობენ უკრაინის საკითხის გადაწყვეტას, ჩვენ უკვე მზად ვიყავით ამისთვის ალასკაზე, მაგრამ ეხლა ისინი რარასნაირად იწყებენ კოკმანს. ამბობენ, მოდი გადავწყვიტოთ ეს, ვნახოთ სად შეიძლება დათმობებზე წასვლა და შემდეგ ერთად გვექნება დიდი ეკონომიკური პერსპექტივები. და პარალელურად ზუსტად ის ხდება, რაც ეხლახან გითხარით. ჩვენ გვაძევებენ ყველა მსოფლიო ენერგეტიკულ ბაზრიდან და ბოლოს მხოლოდ ჩვენი საკუთარი ტერიტორია დაგვრჩება. ამერიკელები მოვლენ და ჩვენ მზად ვიქნებით თანამშრომლობისთვის. თუ მზად ვარ ჩვენს ტერიტორიაზე ორმხრივად სასარგებლო პროექტებისთვის, ალბათ ამერიკელებსაც შევთავაზებ მათთვის საინტერესო რამეს. თუ ჩვენს ინტერესებს გავითვალისწინებთ, მაშინ ჩვენი ინტერესებიც რუსეთის სიმდიდრის გარდა უნდა იყოს გათვალისწინებული, მაგრამ ამას ჯერ ვერ ხედავთ.
ამიტომაა ეს უჩვეულო. ეს დაბრუნებაა იმ ეპოქაში, როცა საერთაშორისო ურთიერთობებში საზღვრები არ იყო. ეს პირდაპირ და მკაფიოდ იქნა ნათქვამი. შეერთებული შტატების ინტერესები ყველა საერთაშორისო შეთანხმებაზე მაღლა დგას. სერგეი, ჩვენ ვდგავართ თაობის წინაშე, რომელიც გაქრება თუ უკვე გადავწდით რომელიმე ზღვარს. იცი, მეაც ასტროლოგი ვარ და არც კითხავი. ბოლო კითხვა. რუსეთის დიპლომატია თავიდან ძირითადად ევროპაზე, შემდეგ აშშ-ს იყო ორიენტირებული. დაახლა კარგი, ძველი რუსეთის იმპერიის დროიდანვე კარგად იყო ცნობილი, რომ ჩვენ მხოლოდ ორი ნამდვილი მოკავშირე გვყავს, ჩვენი არმია და ჩვენი ფლოტი. ეხლა რა თქმა უნდა, საჰაერო კოსმოსური ძალების გვყავს, ამას ვერ დავაიგნორებთ. და ახლა ჩვენ ასევე გვყავს ახალი და თანამედროვე უპილოტო საფრენი აპარატების დანაყოფები, ასე რომ ჩვენი მოკავშირეების რაოდენობა იზრდება. მაგრამ ჩვენი მრავალსაუკუნოვანი ისტორიის მთავარი დასკვნა ისაა, რომ უნდა ვენდოთ ღმერთს, მაგრამ ჩვენი საქმე თავად უნდა გავაკეთოთ. და ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ღმერთს უნდა ვენდოთ, მაგრამ მოდუნება არ შეიძლება. რა თქმა უნდა ვენდოთ მოკავშირეებს. იმ ადამიანებს, ვინც ჩვენნაირად ფიქრობს, უნდა დავეხმაროთ მათ. მადლიერებით მივიღოთ მათი მხარდაჭერა, მაგრამ ფრთხილად ვიყოთ მათთან, ვინც ერთხელან მეტჯერ მოგვატყუა. ბიბლიური თვალსაზრისითაც აუცილებელია ურთიერთობების წიგება, იმ პრინციპიდან გამომდინარე, რომ ეს ის ხალხი არ არის, ვისაც შეიძლება ენდო. ამიტომაც პრეზიდენტმა უკვე არაერთხელ თქვა, სუსტებს სემენ. ესაა ყველაფერი. სინამდვილეში ძლიერი უნდა იყო. რუსეთი ძალიან ძლიერი ქვეყანაა, ძლიერი სულით, ყველაზე ძლიერი ბუნებრივი რესურსებით, თავისი სამეცნიერო პოტენციალით. მხოლოდ ისაა საჭირო, რომ ეს ყველაფერი გადავაქციოთ ტექნოლოგიებად, რომლებიც დღეს უმაღლეს დონეზეა. მათ შორის, როგორც პრეზიდენტმა თქვა, ვინც ხელოვნური ინტელექტის სფეროში ლიდერი იქნება, ის იქნება ლიდერი მსოფლიოში. ჩვენი დიპლომატიის მიზანია შექმნას პირობები ვლადიმირ ვლადიმიროვიჩ პუტინის განსაზღვრული შედეგების მისაღწევად.